Hoide dau cemo. Araugule bel coeri igi saze puro upros covel tenate savta meo hebita shenita matuis. Cartlist hoare bismi hedui tam sit obit mi marta de dahtuisas zeca damarle bulma matzhovarma cartuelieri shesahe. Iverta modgma oela Christes mokware eris miscavsad uplisr ceul halhadikce. Am siguarulis nișnat irul sau cuneșive ce în maierma zecit ksovili guarti uplisa miigo. Ertiani, tliani de daunat evrebeli. Nișnadi misarom meored mosulam de saze purueri mistiah și șenahuli guartis mzgausat ertiani, tliani, de daunat evrebeli unde dar ce nili hotuki cristiano bastait sauda. Ateul domebat kceuli cartuli etnosi Christeșobam de samiot hisau unitadreu palma ertera dacția erumnuli sahomcipos da arseb. Ertian cartlis სახელმწიფოს cartlis სამეფოს ხოლო უცხოელები იბერიას უწოდებდნენ. Საქართველოს 60-ციკულო ეკლესიის წმინდა მამები უცხოელ საეკლესიო მოღვაწეთა დარად ღვთისმშობლის წილხვედრიერის წინაპრებს ცნობის წადილით ეძიებდნენ. მართლაც ჩვენ ქართველები რომელთა ნათესავთა შვილნი ვართ. ჩვენი პირველი წინაპრების შესახებ არის თვითონ წმინდა წერილშიც კი ცნობები ბიბლია ახსენებს ჩვენს წინაპრებს თუბალს და მოსოქს ამეთ ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ამაყნი იმიტომ რომ ბიბლია ძალზე ბევრი ხალხის წინაპრებს არასახელებს მაგრამ ასახელებს ქართველთა წინაპრებს იოსებ ფლავიუსი ერთ-ერთი უდიდესი ისტორიკოსი რომელიც პირველ საუკუნეში მოღვაწეობდა წერს რომ იბერები არიან თუბალის ძეები, ანუ თუბალისგან წარმოშობილი ხალხი არის იბერები. ვინ იყო თუბალი? თუბალი იყო იაფეტის ძე. ჩვენ ვიცით, რომ წმინდა წერილში არის გენეალოგია გადმოცემული თვითონ კაცობრიობისა. წარღვნის შემდგომ გადარჩა ერთადერთი ადამიანი, ეს იყო ნოე. მას ჰყავდა სამი ვაჟი, სემი, ქამი და იაფეტი და ამ სამი ვაჟის გამრავლების შედეგად ჩამოყალიბდა მსოფლიოს ყველა ხალხი და მსოფლიოს ყველა ერი. და მათ შორის იყო, როგორც ვთქვით, იაფეტი. იაფეტის ძე იყო სწორედ მოსოქი და თუბალი, რომლისგანაც არიან წარმოშობილი ქართველები. იაფეტისგან ქართველთა წარმომავლობას მოწმობს ქართლის ცხოვრებაც. ჩვენი უმთავრესი, ეროვნული სიწმინდის ხარისხამდე ამაღლებული წიგნი. მისი კონცეფციის თანახმად ქართველი ერი საქართველოს მიწა-წყალზე ჩამოყალიბდა. ქართველ ტომთა ეთნარქები იყვნენ ქართლოსი და მისი ძენი. მათი წინაპარით არგამოსი კი სამხრეთის ქვეყნიდან ჩამოსახლდა ამიერკავკასიაში. ეზეკიელი განსაკუთრებით ბევრს წერს თუბალისა და მოსოქის შესახებ. ეს ამბობს ასეთ რაიმეს, რომ ღვთის რჩეულმა ერმა, ისრაელის ერმა, დაუშვა მძიმე შეცდომები იმით, რომ შეცოდა წინაშე ღვთისა და ბევრჯერ, ესე იგი, სხვა ღმერთები აერჩია თავის ღმერთად. Და ეს იყო უდიდესი ცოდვა, ამიტომაც უნდა დასჯილიყო ისრაელის ხალხი, მაგრამ ამბობს ის, რომ დაისჯება არა მარტო ისრაელის ხალხი, არამედ დაისჯებიან მის გარშემო ცხოვრები ხალხებიც. უფალს სურს არა მათი დასჯა ამ პირდაპირი მნიშვნელობით, არამედ სურს, რომ მათ შეიმეცნონ ერთი ღმერთი, ანუ ისინი იყვნენ ერთი ჭეშმარიტი ღმერთის თაყვანის მცემლები. აი ამისთვის იყო ეს სასჯელები, რომ და მართლაც ის ჩამოთვლის თუ რომელი ხალხები დაისჯებოდნენ. ყველა წინასწარმეტყველება აღსულ და განსაკუთრებით ეგვიპტის მიმართ აღსულ და წინასწარმეტყველება დიდი, ძლიერი და დიადი ეგვიპტიდან დარჩა ძალზე დასუსტებული ეგვიპტე, რომელიც მერე ალექსანდრე მაკედონელმა დაიპყრო. ასევე სხვა ხალხების მიმართ, მათ შორის როგორც ვთქვი თუბალის და მოსოქს, ეს იყო ერთი ძლიერი ხალხი, ისინი თუბალის და მოსოქის ხალხები ცხოვრობდნენ ტიგროსის და ევფრატის სათავეებში, ეს არის ვანის ტბასთან ახლოს, საქართველოსთან ძალზე ახლოს. ჩრდილოეთის სხვა ხალხთა მსგავსად დაეცა მეშეკი და თუბალი. წინასწარმეტყველი ეზეკიელი მათ სხვა ჩრდილოელ ხალხებთან ერთად ასახელებს, რომელნიც ცოდვათა გამო დაისჯებიან. მეშეკისა და თუბალის ძველი დიდებისაგან დაცემა და უმნიშვნელო ტომად ქცევა შეუმჩნეველი არც მეოცე საუკუნის ისტორიკოსებს დარჩენიათ. ივანე ჯავახიშვილი წერს, რომ მეოთხე საუკუნეში პირველ ქართველთა დიდებულება, მათი სახელმწიფოები, ქალაქები, კულტურის ბრწყინვალება აჩრდილად იქცა. უკვე მეოთხე საუკუნეში ქრისტეშობამდე ქართველთა ძველი დიდება მეზობლებს თუ ახსოვდათ. თუმცა კი მათი სახსენებელი უფალმა არ გააქრო. თუბალისა და მოსოქის ხალხი რამდენიმე ნაკადად დაიძრა კავკასიისკენ, სადაც ეგულებოდათ სახელგანთქმული კოლხეთი, სახელმწიფოებრივი გაერთიანება თავისი მონათესავე ქართული ტომებისა.
როგორც ჩანს, ეს თუბალის და მოსოკის ხალხები შეერივნენ კოლხეთის ხალხს და ეს იყო ერთი ხალხი, ერთი ეთნოსი. კოლხეთი იყო ძალზე ძლიერი სახელმწიფო, ძლიერი ქვეყანა დასახლებული ჩვენი ხალხით, ჩვენი ერით და საბოლოო ჯამში უკვე ჩვენ მემატიანები ამბობენ, რომ აქ ჩამოყალიბდა სახელმწიფო არიან ქართლისა, სამხრეთიდან ისინ წამოვიდნენ უფრო ჩრდილოეთით, და არიან ქართლის სახელმწიფოში უკვე ეს ერთიანი ხალხი ქართულებისა არსებობს. წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი ბერი არსენი ამბობს, ჩვენ ქართველნი შვილნი ვართ მათ არიან ქართლით გადმოსულთანი და ენაი მათი ვუწყით. არიან ქართლით გამოსული ხალხი ქრისტეშობამდე დასახლებულა დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში ალექსანდრე მაკედონელის მიერ, რომელმაც იწყო შენებად ქვეყანასა ჩვენ სახოლო თანახვა აზოვე ძე არიან ქართველთა მეფეთა და მისცა ქვეყანა ესე ჩვენი სამეუფოდ და სამკვიდრებელად და გაუჩინა საზღვარი ჰერეთი და ეგრის წყალი სომხითი და მთაი ცროლისაი. ერთიანი ქართული სახელმწიფოს დასავლეთის საზღვარი ყოფილა ეგრისის წყალი, დღევანდელი ბედიის ტერიტორია აფხაზეთში, ხოლო აღმოსავლეთისა კი მთა ცროლისა, დღევანდელი ხევსურეთი. აზონი სასტიკი და სისხლიანი კაცი ყოფილა. მას ქართველთათვის იარაღის ტარების უფლებაც კი არ დაურთავს და ყოფილა ჭირი დიდი ნათესავსაზე და ქართველთასა. ამ დროს ჩვენთან ადგილობრივი დიდებულებიც არსებობდნენ, რომელთაც მიუჩნევიათ, რომ მათი დინასტიური შტო იმსახურებდა სამეფო ტახტს. სწორედ ასეთ ვითარებაში გამოჩნდა ფარნავაზი, ქართველთა განმანთავისუფლებელი. ლეონ ტიმროველი ფარნავაზის ამბის გადმოცემისას წერს, რომ იგი იყო მამულად ქართლელი, ნათესავი უფლოსი, მცხეთოსის ძისა. მისი გენეოლოგია ასეთია: ქართლოს, მცხეთოს, უფლოს, ფარნავაზ. როგორც მემატიანე მოგვითხრობს, ეს იყო კაცი გონიერი, მხედარი შემართებული და მონადირე სახელოვანი. ერთხელ სიზმარი იხილა, უკაცური სახლიდან გასვლას ლამობდა, მაგრამ არ შეეძლო. მაშინ სარკმლიდან მზისხივი შემოვიდა, წელზე შემოერტყა, გაიზიდა და სარკმლიდან გაიყვანა. შემდეგ მზე დადაბლდა და ფარნავაზი მისხივს ხელით შეეხო, ცვარი მოხოცა და პირზე იცხო. იმ დღეებში სანადირო წასული დიღმის ველზე ირმებს გაეკიდა, სტორცნა ის არის, კრა ირემს და დასცა ერთი კლდის ძირას. ამასობაში გაწვიმდა და ფარნავაზმაც ამ კლდის ძირში ამოქოლილი გამოქვაბული შენიშნა. ახლოს მივიდა, გამოარღვია კარი და შიგ შესულმა მიუწვდომელი განძი იხილა. ის რაც შემდგომ მოხდა, ნათლად მეტყველებს იმაზე, თუ რა ძლიერი იყო იმ უძველეს დროსვე, ქრისტე შობამდე ასწლეულებით ადრე, ჩვენი წინაპრების ეროვნული ერთიანობის გრძნობა. როგორ ჰქონდათ ქართველ ტომებს შენარჩუნებული ეთნიკური ერთიანობის სიმძაფრე. ფარნავაზი შიკრიკს აგზავნის ეგრისის დასავლურ ქართული საერისთავოს მეთაურთან ქუჯისთან და მომხდარს აცნობს. ამ ამბით გახარებული ქუჯი კი შეუთვლის: ახსდეგ და მოვედ ჩემთანა და ნუ შურობ ხვასტაგსა შენსა, ხვასტაგითა შენითა განგიმრავლნე სპანი შენი, ვიდრე გამოჩნდეთ მტრად აზონისა, მაშინ განიხარონ ყოველთა ქართველთა. ამ პასუხის შემდეგ ეგრისში დიდი სიხარულით ჩასულ ფარნავას ქუჯი ასეთი სიტყვებით მიეგებება: შენ ხარ შვილ თავთამად ქართლისა და შენ გმართებს უფლობა ჩვენი, შენ ხარ უფალი ჩვენი და მე მონა შენი. რატომ უნდა ყოფილიყო ფარნავაზი უფალი ქუჯისა და დასავლეთ საქართველოს მოსახლეობისა? როგორც სტრაბონი წერს, რომ იბერიაში არის ეს რამდენიმე გვარი და ერთი არის დიდებულების გვარი, რომელიც მართავს იბერიას, და ამ დიდებულებიდან გამოდიან ყველა მართველები. როგორც ჩანს, ასევე იყო უფრო ადრე სტრაბონამდე, ეს არის სამი საუკუნით ადრე იყო ეს ფარნავაზი და ქუჯი. ამ დროსაც მიიჩნევა, როგორც ჩანს, აი ამ ქუჯის პასუხიდან ჩანს, რომ იბერიაში, ანუ ამ საქართველოში მიიჩნეოდა, რომ ერთ სამეფო დინასტიას უნდა ემართა ქვეყანა, და ეს არის, როგორც ჩანს, სწორედ ის მცხეთოსის ძე უფლოსი, და როგორც ჩანს, ეს მცხეთოსის ძე უფლოსი მიიჩნეოდა საერთო ზოგად წინაპრად, რომელიც შთამომავალიც იყო ფარნავაზი და ქუჯის მიაჩნდა, რომ სწორედ აი ამ მცხეთოსის, ანუ ქართლოსის ერთ-ერთი შთამომავალს უნდა დაქვემდებარებოდა მთელი დასავლეთ საქართველო და მათ შორის თვითონაც უნდა დაქვემდებარებოდა. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ ამ საგანძურით ეგრისში დაქირავებულ მეომრებს ქართლის ცხოვრება ასე მოიხსენიებს: მხედარნი ქართლოსიანნი, მხედარნი ქართლისანი, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს ერის კონსოლიდაციაზე. აზონის დამარცხების შემდეგ ფარნავაზმა კლარჯეთი შემოუერთა თავის სამეფოს და დაბრუნდა მცხეთაში. ასე ჩამოყალიბდა ერთიანი ქართული სახელმწიფო, რომელიც მეფემ საერისთავოებად დაყო.
პირველთა შორის მემადიანის მიერ სახელდება ქუჯიერის თავი ეგრისისა, რომელიც გახდა პარნავაზის სიძე და საერისთავოდ მიიღო ქვეყანა ყოვლის საქართლისა, ეგრისწყალსა და რიონს შორის. მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც ენობრივი რეფორმა იყო პარნავაზისა. Man განავრცო ენა ქართული და არ გაეზრახებოდა ქართლსა შინა სხვა ენა თვინიერ ქართულისა. Cartli, ercom, tliana tam, kwekana, sano, egrisklidan, mokolebuli, tristchen, micholi, vartro, ucodept, cartls, geografiul, teritorias, lihis, tidan, tvilisam, demagram, soli, chen, matiane, epsi, nai, tu mnahot, chen, matiane, epsi, nahot, ro, cartli, aris, urceli, kwekana, teli, kwekana, sahelia, cartli, egrisklidan, solism, tadeda, heretam, de, albani, tam, de, esaris, cartli, ხოლო ამ ტერიტორიას ლიხის ტიდან თბილისამდე ერქვა შიდა ქართლი და ერთ-ერთი სპასპეტი მართავდა მას სპასპეტი სასპასპეტო იყო ანუ მან ეს როგორც ვთქვი არისო არ იზრახებოდა ქართლსა შინა ანუ ამ მთელ საქართველოს სამეფოში ანუ ქართლ სამეფოში სხვა ენა თვინიერ ქართულისა და მან შექმნა წიგნობრიობა ქართული Pavle Ingoroqvas tanakhmat Parnavazi Khristeshobamde 294-219 წლებში მეფობდა. 294 წელსვე დამყარებულა ქართული წელთაღრიცხვა. აქედან იწყება ქართული ნაციონალური ერა. ეს არის თარიღი იბერიის სახელმწიფო დამოუკიდებლობის გამოცხადებისა და ფარნავაზიანთა დინასტიის დამკვიდრებისა იბერიის სახელმწიფოს ხელისუფლების სათავეში. Ასე რომ ქართველთ საერთო ისტორია, საერთო წარსული, ერთიანი მწიგნობრობა და კულტურა აქვთ. Ჩვენს ქვეყანაში მაცხოვრის პირველი მოციქულის შემოსვლამდე 3-4 საუკუნით ადრე ქართველი ერის ფორმირება, ერთიანი ხალხის ერის სახით ჩამოყალიბება უკვე დასრულებულია. წმინდა მოციქულმა ანდრიამ მხოლოდ ერთ ქართულ ენაზე უქადაგა ჭეშმარიტის ჯული ქართულ სახელმწიფოში მცხოვრებ ქართველ ერს, ერსა მას საზეპუროს.